სანამ მეგობრებო, რუბრიკა ვარ გიგნება ვთის შემდგომი რუბრიკა. ანუ რაღაც საკითხები მოვიტანე. დღეს გრილა, დღეს არის 23 მაისი, 2020 წელი 23 მაისი დღეს მოიხსნა უკვე კარანის, რა ქვია, საგანგებო მდგომარეობა და კომენდანტის საათი. ხო და მოგეთ ახლა გამოვიარე ჩემი კორპუსის უკანზე ხოლმე. აი ბაჯის რო უძახიან ეს მარნაულიდან ქალბატონები, აზერბაიჯანელები და თათრის ქალი, ესე ვთქვათ, რომლებსაც ჩამოაქვთ ეს თამეთი პროდუქცია, განაყიდველი თუ თამეთი, რა მნიშვნელობა აქვს მარნეული და პროდუქცია. და ეხლა ვნახოთ რამდენად იაფია, ბევრად, თითქმის ორჯერი იაფია ხოლმე. ანუ ქართველ, ანუ აქ როიტყან ზოგადად საიტყვის ახ რასისტული, რაშუაში რასისტული ფაქტი ერთია, რომ თათრები ბევრად იაფატყდიან თბილისში, ვიდრე გარემო ვაჭრეები და ეს კორპუსთან რო ხილბოსტის მაღაზიებია. მე ამას ვხედავ რა დიდი ხანია, გინდა დილის ბაზარი თუ გინდა ისე თუ გინდა ასე თქვი. გადამყიდველი ქართველი მოვაჭრეები ბევრად ორჯერ და სამჯერ ზვირად ყიდიან და ძალიან დიდ ზარალს ნახულობ, როცა აი ხილბოსტას ყიდულობ რა. კატასტროფული ფასები აქვთ. ეს რამდენი ასე იგი ვიყიდე. კიტრი, ასე კიტრი გამოვიდა რამდენი. კიტრი ხომ მომსა. ორლარად კიდდა, ნუ ლარნახევარში მოხსნო. ისი წამი, რამდენი უკეთი არა მახსოვს. ეს კაუტი შოდა. ხო, დასწრება. ხო, 2 კილო და 20. 2 კილო კიტრი ვიყიდე, ლარნახევრად კიტრი. აი, შენერი კიტრებია. ნამდვილი ბოსნის პომიდორი და არა რაღაცა ის რა ქვია, თურქული კაუჩუკი, აი ესეთი პომიდორი. მქონდა 2 ლარნახევრად და 1 მქონდა 3 ლარნახევრად. რა, ჩეულებრივი ბოსნის პომიდორი მარნაულიდან. აი ეს გამოვიდა. ხო, ესეც ამდენი ვითხარი, 2 კილო ვითხარი, ხო. ესეც 2 კილო ზუსტად არის. ხო და ეს ამას ახლა აღარა უწონის. ამ სასწორისთვის დიდი ის არის, დიდი წონა, ეს გრამებისთვის არის, კვებისთვის და ეს არის, ესე იგი, ახალი კარტოფილი მომცა. ლარნახევრად მომცა. ლარნახევრად მომცა ახალი კარტოფილი. 6 ლარი გადა, 4 კილო 6 ლარი, ხო? 4 კილო იყო, ხო, ახალი კარტოფილი. ეს არის ხო, კომბოსტოში ლარი, კომბოსტოში. ა 6 რა, ამდენ გამო. მოგეთ იყოს სადღაც სულ იყო 16 ლარის რა. კომბოსტოში 1 ლარი ეს ბაჭიებისთვის მინდა. ეს კამა, აი ეს კამა და რა თქმა უნდა. ბოლოკი მომცა ერთი შეკრა, ესეც ლარად რა. ანუ 1 2 8 დავითვალოთ. ესა 6 თუ ეს ა 2 ლარი იყო პროფესორ დამწონილი და ესა და ეს ლარი 9 ის იყო, ესე იგი 9 პლუს 3 ლარი 2ჯერ 2.5 5 ლარი მოგეთ იყო 16 ლარის რა, 16 ლარის იყო, იყო ჯამში რა. აბა ამდეს თუ იყიდით ახლა თქვენ გადაამოწმეთ თუ შეიძლება ჩვენთან ან ჩვეულებრივ ხილბოსტებში, ამ ხილბოსტაურის მაღაზიაში 16 ლარში ამდენ ამას. ახალი კარტოფილი 4 კილო, ჩვეულებრივი კიტრი ამდენი იყო. 2 კილო, ხო, ესეც 2 კილო და გამოთიშული ვარ ამდილა ადრიანი, ესა. ხო, 2 კილო და ისიც 2 კილო. რა ქვია? ანდორ 2 კილო. მაგრამ ახალი კარტოფილი ნამახევარი ნამდვილად აღებულა, ახალი ნამდვილად. საბაჰე.